ეს კვირა 90 წლის წინ საკმაოდ რთული იყო და მძიმე იყო საქართველოსთვის. 21 თებერვალს საქართველოს დამფუძნებელმა კრებამ მიიღო პირველი ქართული კონსტიტუცია და ეს მოხდა მაშინ, როდესაც უკვე კოჯორს წითელი არმია იყო მომდგარი, მაგრამ ქართველი სახელმწიფოს დამფუძნებლები აბსოლუტურად დარწმუნებული იყვნენ, რომ უნდა მიღებულიყო პირველი დოკუმენტი, რათა საქართველოს სახელმწიფო, როგორც ასეთი, კონსტიტუციის ჩარჩოებში დაფიქსირებულიყო. შემდეგ იყო ძალიან მძიმე ბრძოლა და მამა მომბრძანა 500 ქართველი იუნკერი. სამწუხაროდ ესეთი იყო რეალობა, 500 ქართველი იუნკერი 5 დღის განმავლობაში ვაჟკაცურად ებრძოდა მრავალათასიან წითელ არმიას, რომლის რიგებშიც სამწუხაროდ ასევე იყვნენ ქართველი ჯარისკაცები. მე ძალიან კარგად მახსოვს 96 წელს ზურაბ ჯვანიას ინიციატივით ამ ადგილზე ეს დაფა განთავსდა, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი სამწუხარო რეალობა, რომ ამ შენობის ქვეშ განისვენებენ ის ვაჟკაცები, რომლებიც საქართველოს იცავდნენ და დაიცვეს და იცავდნენ ბოლომდე თავის სისხლით და სამწუხაროდ იყვნენ, არიან ის შეცდენილი ადამიანებიც, ვინც საქართველოს დამოუკიდებლობას მაშინ ებრძოდნენ. ჩვენ ძალიან გვინდა დღევანდელ პარლამენტს, დღევანდელ ხელისუფლებას, რომ ეს არასოდეს არ განმეორდეს და საქართველოს სახელმწიფოს არასოდეს არ დაემუქროს საფრთხე. ჩვენ არ გვინდოდა, რომ ეს ყოფილიყო მხოლოდ უმრავლესობის, ასე ვთქვათ, ღონისძიება, ამიტომ მე მინდა ვთქვა ბატონ ნუგზარ წიგლაურს და ბატონ გიორგი თარგამაძეს გამობრძანდნენ და რამოდენიმე სიტყვა ბრძანონ. დიდი მადლობა. ეს არის ერთდროულად მძიმე დღეც ჩვენი ქვეყნისათვის და ამავე დროს დღეს არის დღე, რომელიც სიამაყით აავსებს ყოველი ჩვენგანის გულებს. ჩვენ არ ვიცით, ვინ იქნებოდნენ ის ადამიანები, ის დაღუპული იუნკრები, რომ დარჩენილიყვნენ ცოცხლები. შეიძლება მათგან გამოსულიყვნენ საუკეთესო მწერლები ჩვენი ქვეყნისათვის, ან საუკეთესო ინჟინრები, სხვადასხვა პროფესიის საუკეთესო ადამიანები. მაგრამ საბჭოთა კავშირი და საბჭოეთი საქართველოში დაიწყო მსხვერპლით, დაიწყო უდანაშაულო ადამიანების სიცოცხლის მოსპობით, დაიწყო უპირველესად იმ ადამიანთა სიცოცხლის მოსპობით, რომელთათვისაც სამშობლოთათვის სახურება, საქართველოსთვის თავდადება და სიყვარული უფრო მაღლა იყო, ვიდრე ნებისმიერი პიროვნული რამ. სულ რაღაც ორიოდე დღის წინ მე ვიყავი გურიაში, სადაც აღმოჩნდა კიდევ ერთი იუნკერის, მაკარ ბურჭულაძის საფლავი და ნიშანდობლივია, რომ მის საფლავის ქვაზე, მის ბარელიეფზეც არის ნატყვიარები. ბოლშევიკების და საბჭოთა რუსეთის მიმართება საქართველოსთან იყო ასეთი. ჯერ უნდა ფიზიკურად გაენადგურებინათ ადამიანები, მაგრამ თვით გარდაცვლილსაც კი შემდეგ უშენდნენ და ესროდნენ ტყვიას. ერთი მხრივ ეს იყო საშინელი სისასტიკის გამოხატულება, ხოლო მეორე მხრივ ეს იყო გამოხატულება იმ უძულურებისა, რომელიც უსამართლობას სიკეთის წინაშე დამდგარ, სამშობლოსათვის თავგანწირვის წინაშე დამდგარ უსამართლობას აქვს. სწორედ ამიტომ ვამბობ, რომ ეს არის ცრემლარევი სიხარულის დღე, ეს არის ის დღე, რომელიც ჩვენს გულებს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აავსებს სიამაყითაც, მაგრამ მე მეორე მხრივ დიდი მწუხარებითაც. და დღეს, როდესაც ჩვენ თანამედროვე ქართველი პოლიტიკოსები განურჩევლად იმისა ვართ ხელისუფლების წარმომადგენლები, თუ ვართ ოპოზიციაში, ვფიქრობთ ამ დღეზე, ვფიქრობთ იმაზეც, რომ ყველა სხვა საკითხი ფერფრთალდება იმ საკითხთან მიმართებით, რომელსაც დღევანდელი დღე ჰქვია, რომელსაც სამშობლოს სიყვარული ჰქვია და სამშობლოს დაცვა ჰქვია. და სანამ ადამიანები იკრიბებიან იმ თავგანწირულ გმირთა პარაკლისებზე, სანამ ადამიანები იკრიბებიან, რათა გაიხსენონ მათი ღვაწლი სამშობლოს წინაშე, ჩვენ ყველამ უნდა ვიცოდეთ, რომ საქართველო არის მაგრა და საქართველოს დამარცხება არ უწერია. ჩვენი უპირველესი მოვალეობა დღევანდელ დღეს ეს არის ქედის მოხრა იმ ადამიანების წინაშე, რომლებმაც თავი დადვეს საქართველოს თავისუფლებისა და დამოუკიდებლობის წინაშე. თუმცა ამ დღეებში ჩვენ მხოლოდ ეს ვალი არ გვაქვს საკუთარი ქვეყნის, ქართველი ერის და ქართული სახელმწიფოს წინაშე. დღევანდელი დღე ჩვენ გვავალდებულებს კარგად გავიაზროთ ის რა მოხდა ათეული წლების წინ საქართველოში და შეიძლებოდა თუ არა ამის თავიდან აცილება.
აქ ითქვა რომ ეს შენობა დგას გმირი ქართველი იუნკრების, ქართველი ახალგაზრდა რაინდების და სხვათა შორის არა მხოლოდ რაინდების, არამედ ქალბატონების ნეშტებზე. რა თქმა უნდა, ერთის მხრივ ეს ძალიან სამწუხარო ფაქტია. რა თქმა უნდა, ეს ძალიან დიდ სინანულს აღძრავს თითოეულ ჩვენგანში, განსაკუთრებით იმ ადამიანებში, რომლებიც დღეს აგესრებიან ამ ცერემონიას და მათი შთამომავლები არიან. მათ ოჯახურ საგვარეულო მემკვიდრეობას აგრძელებენ დღევანდელ საქართველოში. მაგრამ ეს ფაქტი ნამდვილად სიმბოლური გამოხატულებაა იმისა, რომ მათ შორის პირდაპირი გაგებითაც და არაპირდაპირი გაგებითაც, სწორედ ამ ადამიანების ძვლებზე, მათ რაინდობასა, გმირობასა და თავგანწირვაზე დგას დღევანდელი ქართული სახელმწიფო და ეს ძვლებია ის დუღაბი, რომელიც ძალიან მყარად აერთიანებს საქართველოს დამოუკიდებლობის, თავისუფლების და სახელმწიფოებრიობის იდეას. და კიდევ ერთი. დავიწყე იმით, რომ დღევანდელი დღე არის გარკვეულწილად გაკვეთილი თანამედროვე ქართველობისთვის და ხვალინდელი საქართველოსთვის. ეს დღე არის გადაშლილი წიგნი, რომ ბევრი რამ ვისწავლო წარსულიდან. ერთი პირველი გაკვეთილი არის ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ იმ პერიოდში აქ განსაკუთრებით საქართველოს უახლესი ისტორიის და ძველი ისტორიის კარგად ცოდნეთ, კარგად მოეხსენებათ, რუსეთის მაშინდელი ხელისუფლება ძალიან ბევრ ფულსაც ხარჯავდა და ბევრ რამესაც აკეთებდა საიმისოდ, რომ ქვეყანაში შიდა პოლიტიკური დაპირისპირების და არეულობის შედეგად დამხობილიყო ეროვნული მთავრობა და ქვეყანას დაეკარგა თავის დამოუკიდებლობა, მან ეს ვერ მოახერხა. და მიუხედავად მაშინდელი ქართული სახელმწიფოს სისუსტისა და გამოუცდელობისა, მაინც პირდაპირ საგარეო სამხედრო ინტერვენცია დარჩა საჭირო იმისათვის, რომ ჩვენს ქვეყანას დროებით, მაგრამ მაინც დამოუკიდებლობა დაეკარგა და ამას მოყოლოდა სისხლიანი რეპრესიები ათწლეულების განმავლობაში საქართველოში. ეს პირველი გაკვეთილი და მეორე გაკვეთილი მდგომარეობს სწორედ იმაში, რამდენად მნიშვნელოვანია მთელი ჩვენი ქვეყნის ერთადგომა, კონსოლიდაცია, ერთობა საერთო მიზნების, ამოცანების და იდეების გარშემო. ეს არის საქართველოს ერთიანობა, ეს არის ჩვენი ქვეყნის მთლიანობა და თავისუფლება, რასაც თავი შესწირეს იმ გმირებმა, რომელთა ხსოვნასაც ჩვენ დღეს პატივს მივაგებთ. ამით ჩვენი დღევანდელი ცერემონია დასრულდა. მე ვიცი, რომ კიდევ არის დაგეგმილი ღონისძიება, არის დაგეგმილი ბარელიეფის გახსნა. მოგეხსენებათ, საქართველოს პარლამენტმა შარშან მიიღო გადაწყვეტილება და 25 თებერვალი საქართველოს ოკუპაციის დღედ გამოაცხადა. ამიტომ ჩვენ საქართველოს პარლამენტარები პარასკევსაც მივაგებთ პატივს იმ გმირებს, ვინც საქართველოს დამოუკიდებლობა შეეწირნენ 90 წლის წინაც და დღევანდელ დღეს. დიდი მადლობა განსაკუთრებით იუნკრების შემოავლებს, დიდი მადლობა ჩემ კოლეგებს, რომლებიც მობრძანდნენ და პატივი მიაგეს ქართველ ვაჟკაცების და ქალბატონების ხსოვნას. დიდი მადლობა.